Kutaisi Cignis Sakartvelos Bunebis Asi Saotsreba prezentatsia moeqo. Cignis avtori geografiis akademiuri doktori, asistent profesori Georgi Dualishvilia. Cignis sašualebit mkitkhvel sašualeba auk Sakartvelos svadasva kutkhis unikalur adgilebs gaetsnos. Am cikshi motavsebulia is bunebis mier shekhneli unikaluri საოცრებები, რომელიც შესაძლებელია უახლოეს მომავალში იქნეს გამოყენებული როგორც ადგილობრივი ტურისტული მიმართულებით, ასევე საერთაშორისო ტურისტული რესურსის მიმართულებით. Cignis Sakartvelos Bunebis Asi Saotsreba prezentatsias Imeretis gubernatori da Kutaisis Akrebulos tavmshdomare estrebodnen. Cigni mati azrit sauketeso shenadzeni aramarto geografiis aramed turizmis ganvitarebis tvalsazrisitatsa. Ես ինքն իար դիտոն ძალზე მნიშვნელოვანი შენაძენი ჩვენთვის და არა მარტო ჩვენთვის არაბებს ვინ ჩაუმძანდება საქართველოსი მათთვისაც იმდენად რამდენადაც 100 საოცრება არის ქართული ბუნების საოცრება თუმცა ჩვენ უფრო მეტი გვაქვს მაგრამ 100-ია შესული ახლა თუმცა ჯერ ამით აგვაყოფილდებით ალბათ და ყველა სულოცავ ამ ძეგლის გამოსვლას პირველ რიგში მინდა ვთქვა რომ ძალიან მნიშვნელოვანი და სერიოზული ავტორის მიერ შედგენილი ძალიან მნიშვნელოვანი ნამუშევარი არის რომელიც ეხება ჩვენი ქვეყნის ტურისტული პოტენციალის, ჩვენი ქვეყნის სანახაობრივი პოტენციალის ინფორმაციის კიდე ერთ მცდელობას მიწოდების და ამ ყველაფრის სწორად გაშლას. რა თქმა უნდა, ჩვენთვის ყველასთვის საინტერესოა დამსწრე სეგმენტიც, საზოგადოების არის ამ სფეროში მომუშავე ადამიანები, ვისაც აქვთ ინტერესი ამ სფეროში, ეს იქნება კიდე ერთი დამხმარე სახელმძღვანელო და დარწმუნებული ვარ ძალიან ბევრი ადამიანისათვის